დღეს ხელი მოეწერა მემორანდუმს კომპანია ლიდერბეთსა და სპორტის, ტურიზმის და ახალგაზრდულ საერთაშორისო ფონდს შორის გაფორმდა სამწლიანი თანამშრომლობის მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც ლიდერბეთი 3,5 მილიონი ლარის ფარგლებში დააფინანსებს ამ ფონდს და ამ ფონდის ყველა იმ წამოწყებას, რომელიც იქნება ამ ხნის განმავლობაში. სპორტის, ტურიზმის და ახალგაზრდულ საერთაშორისო ფონდი ერთგვარი პლატფორმაა კერძო სექტორისთვის, რომ მათ შეძლონ ხელი შეუწყონ და მონაწილეობა მიიღონ ჩვენი სპორტის განვითარებაში და ბუნებრივია ეს კონკრეტული მემორანდუმი ხელი შეუწყოს და ამ მიზანს ემსახურება. მოხარულები ვართ, რომ ქართული სპორტის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ამაგდართან დავიწყოთ თანამშრომლობა. ეს რა თქმა უნდა წარადგება პირველ რიგში ჩვენი სპორტის განვითარებას, ახალგაზრდა სპორტსმენების წარმოჩინებას. ბუნებრივია, რომ ყველაზე მთავარი საზრუნველი არის, რომ რაც შეიძლება ხელმისაწვდომი გახდეს სპორტი, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის, და სწორედ ეს რესურსები მიმართული იქნება იმისთვის, რომ თითოეულ ჩვენ ახალგაზრდა წარმოაჩინოს თავის ნიჭი. მადლობა მინდა მოახსენო ლიდერბეთის წარმომადგენლებს, დამფუძნებლებს, არაერთ მილიონიანი ინვესტიცია აქვს დღემდე განხორციელებული და ეს თანამშრომლობა რამოდენიმე მილიონიან თანამშრომლობას მოიცავს და ეს არის მხოლოდ დასაწყისი.